2015 წელს ბოლნისის ეპარქიას კიდევ ერთი ტაძარი შემატა, რომელიც ბოლნისის სულიერებისა და რწმენის ქვაკუთხედად იქცა. წმინდა პეტრესა და პავლე მოციქულების სახელობის ეკლესია ამაღლებულ მთაზეა აშენებული, საიდანაც საუკეთესო ხედები იშლება. ჩვენამდე ცნობილი არ არის რა იყო ამ ადგილას. უბრალოდ ვიცით, რომ იყო რაღაც პატარა სალოცავი, პატარა ნიშივით იყო მხოლოდ შემორჩენილი. და ისიც უფროსი ხალხისგან, უფროსი თაობისგან, ბოლნისიდან არიან უფროსები და იძახდნენ ხოლმე, რომ აქ იყო ტყე, უბრალოდ არაფერი სხვა, მხოლოდ ბილიკი ამოდიოდა. ხო და ესა რა ქვია. პატარა ესეთი ნანგრევივით კუთხე იყო დარჩენილი. პატარა ტაძრის, აი ნიში, როგორც პატარა სალოცავები ამ თაში, აი ესეთივე ის იყო დარჩენილი რა. ხო და იყვნენ კიდე ბერძნები, რომელსაც ხშირად მეც ბოლო ხანებში აღარ წამოსულან, ჩამოსულან რამდენიმე წელი, მოდიოდნენ ხოლმე ესე და 12 ივლისს რა, და ისინი იძახდნენ ხოლმე, რომ აი ხო ყოველთვისო, აი ჩვენი ბაბუაო, ისინი მოდიოდნენ ყოველთვისო აქ სანთელს ვანდებდითო და აქ ყოველთვის ლოცულობდით ხოლმე, 12 ივლისი იყო ხოლმე ეს. პეტრე და პავლე მოციქულთა სახელობის ჯვარგუმბათოვანი ტაძრის მშენებლობა 7 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ტაძრის მშენებლობის პროცესში ბოლნისის მთელი მოსახლეობა მონაწილეობდა. ბოლნელი ეპისკოპოსი ეფრემი ბრძანებს, რომ ეს დიდებული ტაძარი არის დღევანდელი ჩვენი ხალხის, ჩვენი რწმენის, სიყვარულის, ეროვნულობის ავტოპორტრეტი. გადმოცემის მიხედვით ამ ადგილს ელიას მთას ეძახდნენ. სწორედ ამ ადგილზე იყო განთავსებული წმინდა პეტრე და პავლე მოციქულების სახელობის მცირე ტაძარი, სადაც გასულ საუკუნეში ძირითადად ბერძენი მომლოცველები ამოდიოდნენ მოსალოცად. მოგვიანებით აქ მომლოცველთა მოსვლა შეწყდა და დიდხანს ცარიელი იყო აქაურობა. მოგვიანებით ბოლნელი ეპისკოპოსის მეუფე ეფრემის ლოცვაკურთხევით დღეს აშენდა ახალი ტაძარი. ვინ როდის საიდან დაიწყო ამ წმინდა მთაზე მოვაწეობა, ეს არ არის ცნობილი ფაქტიურად. დაახლოებით 15 წლის წინ კლდის ქვები აი ეს ხა იყო შემორჩენილი ფაქტიურად, არანაირი მისასვლელი ფაქტიურად იქ არისო. როგორც ამბობენ ადგილობრივი ბერძნულენოვანი მოსახლეობა, თავად პეტრე პავლობას ადიოდნენ და სანთელს ანთებდნენ და რაღაცნაირად აი ასრულებდნენ თავისებურად რაღაც რელიგიურ შესაწირს. იქ როგორც იცოდა ეს ხალხმა, როგორც ხდებოდა კომუნისტურ პერიოდში, ან სხვის დაკვლა, ან სხვა რაიმე საკლავის. აი ამით იყო ეს ყველაფერი მხოლოდ შემოფარგლული. ნასახდრალზე ახალი ტაძრის მშენებლობა 2015 წლის 24 ოქტომბერს დასრულდა და საზეიმოდ იკურთხა. სამონასტრო კომპლექსის აღმშენებლობითი სამუშაოები დღესაც გრძელდება. აქვე დაარსდა მამათა მონასტერიც. მონასტრის ტიპიკონით დილის 6 საათიდან დაწყებული ყოველდღიურად სრულდება ცისკარი, ჟამნები, წუხრი და წირვა. ეს ადგილი უბრალოდ რაღაცა ტერიტორიულად ისეთი ადგილი არის, რომ ხელისგულივითაა გაშლილი ყველაფერი. მოდიო პატარა სალოცავი ავაშენოთ რა, მეუფემ ესეთი ის გამოთქვა. გვერდში დაუდგენ ეს ბოლნისელი ახალგაზრდები, თვითონ ოჯახის წევრებიც, ესე უბანუბანი ქონდათ, ესე დაყოფილად რა, ვთქვათ, აი დღეს ორშაბათი დღე იყო და ამობნიდან შეიკრიბებოდა ერთი 15 კაცი, 20 კაცი. ამოვიდოდნენ დილით და შრომობდნენ. გაგზელდა აგერ სამონასტრო კომპლექსი. დღესდღეობით აგერ 4 ვართ მონასტრის წევრი, ვით შრომობთ. ეს კლდე, ეს ქვა რაც არის, თვითონ ეს ყველაფერი აქა მოპოვებული, თვითონ აი ეს წარმოიდგინეთ, რომ აქ იყო ეს რაღაცა კლდე რა, წვეტიანივით კლდე იყო. ეს კლდე მოინგრა, ეს ქვები რაც არის, ყველაფერი რასაც უყურებთ, ეს ქვა აქ მოინგრა და ეს ქვა მე საშენებლად შევინახეთ.
ეკლესიისკენ მიმავალ გზაზე გაიჭრა ტერასები, სადაც მონასტრის კრებულის მიერ სხვადასხვა უნიკალური ჯიშის ვაზი გაშენდა. აქ დაირგო ვაზის ყველა ის ჯიში, რომელიც საქართველოში ხარობს და აქაური ჰავა უხდება. დილით 6 საათზე ვატარებთ ხოლმე წირვას და წირვის მერე მცირე დიდ რო არის ხოლმე და გუჩება ხოლმე 10 საათამდე, რომ 10 საათზე ტრაპეზი არის. ამ მცირე დროში ხან ჩვენ კანონს ვასრულებთ. ბოლნისის ელიას მთაზე აღმოჩენილ არტეფაქტებს შორისაა უძველესი ქვევრის ნაშთები, რაც ღვინის დაყენების წარსულ გამოცდილებაზე მიგვანიშნებს. ბოლნელი ეპისკოპოს ეფრემთან ერთად მონასტრის წევრებმა ღვინის დაყენების უძველესი ტრადიცია აღადგინეს და დღეს მონასტრის სახელით საკუთარ ღვინოს ამზადებენ. ქვევრის ღვინის ტრადიციული დაყენების მეთოდს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, რადგან ეს პირველი ქართული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ბოლნისში მოსვლისთანავე ყურადღებას იქცევს აი მართლაც გამორჩეული, ამაღლებული ადგილი, წმინდა ელიას მთას უწოდებენ მას ისტორიულად, ელია წინასწარმეტყველის მთას და მასზე უკვე აგებული არის წმინდა პეტრე და პავლე მოციქულთა სახელობის ჯვარგუმბათოვანი ტაძარი, ამათა მონასტერია. ეს ერთგვარი გვირგვინია მთაწმინდა ერთგვარი ბოლნისისთვის. უძველესი წმინდა სულიერი ადგილია, იმიტომ რომ განსაკუთრებით იცით, რომ ჩვენი წინაპრები ასეთ გამორჩეულ ადგილზე სწორედ ტაძრებს და სიწმინდეებს აჭრებს აღმართავდნენ ხოლმე. სამწუხაროდ ისტორიის კვალი აქაც წაშლილია. ლალისფერი ალუბლისა და კენკრის არომატით, გემორბილი და ხავერდოვანი. ეს არის ზედაშე ისტორიული ტრადიციის გათვალისწინებით საეკლესიო საღვთისმსახურო და საოჯახო სადღესასწაულო დანიშნულებით დაყენებული უმაღლესი ხარისხის ღვინო, რომელიც ბოლნისში ელიას მთაზე წმინდა პეტრესა და პავლეს სახელობის მარნის ქვევრებში ბერების მიერ მზადდება. ტრაპეზის მერე ვიწყებ შრომას. ან თვითონ ვიაქვია საშრომი, ან ღვინო არის გადასაღები, ან ღვინო რაღაც ქვევრი არის გასამზადებელი, მარანში არის საქმე, ტერასებზე არის გაშენებული ვენახი. დაახლოებით ესე იგი 12000-მდე არის უკვე გაშენებული. 12000 ძირამდე არის დარგული. ბოლნისში ელიას მთაზე მდებარე წმინდა პეტრესა და პავლეს სახელობის მამათა მონასტერში ლოცვა და შრომა ერთმანეთშია შეზავებული. ლოცვა და ფიზიკური შრომა თანაბრად ნაწილდება კრებულის წევრებზე. ვისაც ერთხელ მაინც მოულოცავს ეს ტაძარი, მას კიდევ მრავალჯერ უჩნდება სურვილი მიეახლოს და თაყვანისცეს სამსავანეს. მონასტრის კარიბჭის იქით უკვე სხვა სამყაროში გრძნობ თავს. სულსა და გულში სიმშვიდე ისადგურებს. ამ გარემოს შექმნაში მონასტრის წევრების დიდი შრომა იგრძნობა. აქ მოღვაწე ბერების სულიერი და ფიზიკური მზრუნველობა ყველაფერზე აისახება.